სანამ არ მოკვდები ვიზავ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები დავლევ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები მოვწევ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები დავწერ იმას, რასაც მინდა. ამ ფრაერებს შიში აქვს სიკვდილის, ამ ბარანებს შიში აქვს წაგების, ამ გოიმებს შიში აქვს დაკარგვის. ამიტომ კარგავენ ყველაფერს, ამიტომ მაგებენ, ამიტომ კვდებიან, ამიტომ ვერაფერს იღებენ king size. მაგათში უბრალოდ არ არის G, სნიჩები ბაძავენ 6 9. ისინი რისკავენ, მიდიან ვისთანაც გაუვა და სადაც იღებენ. და რახან მე ფეხებზე მკიდია, კარს აღარ მიღებენ. ვაღებ ჩემით, გამაქვს ფეხით, ვახევ სახეს, ვაჩერებ capes. ეს არის ძარცვა, ხელები მაღლა, თავები დაბლა, ვაღებ safes, გახევ chains, boy. Bitch ass we got, მოდი შემიცვალე აზრი. შენ ხარ snitch ass we got, ვინმემ შემიცვალოს აზრი. შენ ხარ rich ass we got, ოღონდ მამა შენის ბანკით. მარტო სხვებზე მიცემა, რასაც შვები შენი ტრაკით. სანამ არ მოკვდები ვიზავ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები დავლევ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები მოვწევ იმას, რასაც მინდა. სანამ არ მოკვდები არ მოხდება როგორც გინდა. ამ რეპერებს შიში აქვს ჩემი, ამ რეპერებს შიში აქვს შენი, ამ რეპერებს შიში აქვს ყველასი, ამ რეპერებს შიში აქვს ყველაფრის. ამიტომ ჯობი ვართ ყველას, ამიტომ ჯობი ვართ ყველაფრით. საიდან ამდენი ელფერი? დიხომშია ყველა ტოპ რეპერი. ვერ ვხედავ ამ ბოზებს რა აწუხებთ, მე ამ ბოზებზე თვალები დავხუჭე. ჩვენ საკუთარ ქაღალდებს ვაფუჭებთ, ჩვენ საკუთარ ფიუჟერებს ვასველებთ და ალბათ მაგათ ეს არ ასვენებთ, რომ საკუთარს ვაყენებთ თეთ ბოლს. მე მათ ვესალმები, მაგრამ ვერასდროს მოწობენ ჩემს დოუს. მეორე ბავშვებს უბანს, ალბათ შენ არ მოგცეს ბილეთი, რადგან არ გაქვს საკმარისი street credibility. ჩაიცვირე გინდა ჩაჩე ბიგით სმოკინგი. ბეთლში მოხვალ გენიოსი სტეფენ ჰოკინგი. ვინ ამბობდა, რომ მოკვდა რეპი? მოდი გამისინჯე პულსი. მე კბილებით გავხსენი ცეპი და სცენისკენ ავიღე კურსი. ვის ეგონა რო არ ვარ MC? სცენაზეა მომაქვს პარკი დენთი. დღეს რო ვარ ნომერი პირველი, ეს არის ცალსახა როგორც ჰარვი დენტი.